მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ ვიქტორია. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. აქ და მოდით დღეს ვნახოთ საჯარო გაშლა თემით ნანობს თუ არა თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება თავის საქციელს თქვენთან მიმართებაში. გაშლა გვექნება ორ ვარიანტიანი, პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტი. აირჩიეთ, რომელიც უფრო მეტად გიზიდავთ და მოდით დავარიგებ ახლავე ტაროს არკანებს. და ვნახოთ, აბა ჩაიფიქრეთ ერთი კონკრეტული ადამიანი, კონცენტრირდით მასზე. და ნახოთ ახლა ნანობს თუ არა თავის საქციელს თქვენთან მიმართებაში. ნანობს თუ არა პირველი ვარიანტის მიერ ჩაფიქრებული პიროვნება და ნანობს თუ არა მეორე ვარიანტის მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. აირჩიეთ, თუ გჭირდებათ დააპაუზეთ. პირადი კონსულტაციის მსურველებმა რა თქმა უნდა მოწერეთ პირადში, იმიტომ რომ პირადი კონსულტაციები ყოველთვის არის ბევრად უფრო ზუსტი და ბევრად უფრო მორგებული თქვენზე. და ფიქრობ უკვე გააკეთებდით არჩევანს. დავიწყოთ ახლა ჩვენ პირველი ვარიანტიდან. ნანობს თუ არა თავის საქციელს თქვენთან მიმართებაში თასების 6-იანი. ესეთ კონკრეტულად ამ არკანიდან გამომდინარე შემიძლია გითხრათ ის რომ ადამიანს ასეთი ამბივალენტურობა აქვს, შინაგანი, გავრებული დამოკიდებულება აქვს ამ სიტუაციის მიმართ, იმიტომ რომ ქვეცნობიერულად ნახეთ ჭრდილი ადამიანის ბნელი მხარე და ადამიანის ნათელი მხარე, ხო? ქვეცნობიერულად ადამიანი თავის საქციელს ნანობს, შესაძლოა აქ იყოს რაღაც სურვილი იმისა, რომ ბოდიში მოიხადოს, გამოხატოს ეს თავისი სინანული ამა თუ იმ ქმედებებით ან სიტყვებით მაინც, მაგრამ ამავდროულად აქ არის ჩარეული ცნობიერი ეგო, ჯანსაღი ეგო საჭირო არის ადამიანისთვის, რა თქმა უნდა, მე ამას არ გეუბნებით, რომ აი ეგო ადამიანმა უნდა მოკლას თავის თავში და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, არ გეტყვით მე ამას არასდროს. უბრალოდ ყველაფერს სჭირდება ზომიერება, ყველაფერს თავისი ადგილი აქვს ამ სამყაროში. მაგრამ კარგით, საკითხს არ გადავუხვიოთ. ერთის მხრივ ადამიანი ნანობს ქვეცნობიერულად, შინაგანად, იმიტომ რომ ხვდება, რომ რაღაც ძალიან არასწორი, ძალიან ცუდი გააკეთა, ხვდება, რომ გული გადკინათ, რაღაც დაანგრია თქვენს რეალობაში, მაგრამ მეორეს მხრივ აქ არის ჩართული ეგო და ადამიანს მიაჩნია, რომ თუ გამოხატავს თავის სინანულ სამით თავს დაიმცირებს და მისი ქვეცნობიერი თუ ეუბნება რომ შენ არასწორი ხარ და მისი ინტუიცია და ქვეცნობიერი თუ ეუბნებიან რომ არასწორად მოიქცა თქვენთან მიმართებაში, მისი ცნობიერი და მისი უშუალოდ ეგო, ცნობიერს რას ვერჩი, მისი ეგო ეუბნება იმას, რომ მე რა ყველას მოსდის შეცდომები, მე საერთოდ არ ამიშავს და მოკლედ რომ ითქვას ადამიანს ამ ეტაპისთვის ყოველ შემთხვევაში ზედმეტად სუსტი ეგო აქვს იმისათვის, რომ აღიაროს საკუთარ თავთან თავისი შეცდომა. კიდევ მინდა დავამატო არკანები, ვნახოთ აბა ნანობს თუ არა იმას, რაც გააკეთა თქვენთან მიმართებაში პირველი ვარიანტი. არკანი თასების 10-იანი, არკანი თასების 8-იანი, არკანი პენტაკლების 4-იანი, ხმლების 4-იანი და ხმლების 3-იანი. დიახ, მეგობრებო, შინაგანი სინანული აქ ძალიან ძლავრი ფიგურირებს, იმიტომ რომ ემოციურად აქ ადამიანი ძალიან ცუდად არის იმ ქმედებების გამო, რაც დააშავა და ნახეთ, ეგოს აქვს ასეთი ორი ძალიან საინტერესო მხარე. ეგო ერთის მხრივ ადამიანს რა თქმა უნდა ეუბნება რომ აი არაუშავს ყველას მოსდის შეცდომები და შენ ზოგადად მაგარი ხარ, გადასარევი ხარ და შენ ჯობი ხარ, შენ თავი არ უნდა დაიმცირო და ბოდიშის მოხდა და დანაშაულის აღიარება რატომღაც ეგოსთვის ხშირ შემთხვევაში სისუსტეთ ითვლება, ხო? და ადამიანების უმეტესობისთვის, მაგრამ ნახეთ, ეგოს ასევე აქვს მეორე მხარე. როდესაც ადამიანს ძალიან უჭირს საკუთარ თავთან იმის აღიარება, რომ ხო, მე შევცდი. იმიტომ რომ ამ დროს ეგო ადამიანს ეუბნება, რომ მე რანაირად უნდა შევცდე. მე ხომ ასეთი მაგარი ვარ, მე ვერ შევცდები. მე ვერ შევცდები უბრალოდ, იმიტომ რომ მაგარი ვარ. და აქ ზუსტად ასეთ რაღაცას ეუბნება მას თავისი ეგო. მაგრამ შინაგანად ქვეცნობიერულად ადამიანი ძალიან ნანობს. სხვათა შორის ყველას არ ეხება ის ინფორმაცია, მაგრამ დიდი შანსი აქვს ადამიანი იმდენად ნანობდეს, იმდენად აწუხებდეს სინდისი, რომ ჰქონდეს რაღაც გარკვეული შფოთვები და მაგალითად თქვენ გესიზმრებოდეთ რაღაც ისეთი სიზმრები, სადაც ბოდიშს სიხდის ან გულწრფელად გელაპარაკებათ, ხო? ან შეიძლება თქვენ არ გესიზმრებათ, მაგრამ მას ეზიზმრება, იმიტომ რომ რაღაც ასეთი ინფორმაციები წამოვიდა. მაგრამ საქმეზე რომ მივიდეს ადამიანი
ადამიანი უბრალოდ არ აღიარებს დიდი ალბათობით თავის შეცდომას, იმიტომ რომ ისევ და ისევ ეგოს მომენტები იკვეთება აქ, ადამიანი ზედმეტად სუსტი არის იმისათვის, რომ აღიაროს თავისი შეცდომა, ეს ერთი და მეორე არ უნდა რომ თავის დამცირებად მიაჩნია რა შეცდომის აღიარება, ამიტომაც დიდი ალბათობით არ აღიარებს. სულ ეს არის პირველი ვარიანტი, უღრმესი მადლობა თქვენ და გადავედით ახლა ჩვენ მეორე ვარიანტზე, ნახოთ მეორე ვარიანტის მიერ ჩაფიქრებული პიროვნება ნანობს თუ არა თავის საქციელს მათთან მიმართებაში. და არკანი თასების მეთქი პენტაკლების 10-იანი. კონკრეტულად ცხოვრების ამ ეტაპზე ვხედავ იმას, რომ ადამიანი სულ სხვა პროცესებში არის შეშვებული, სულ სხვა რაღაცეებზე ფიქრობს, სულ სხვა რაღაცეებზე არის კონცენტრირებული, უფრო რაღაც ოჯახურ საქმეებში, ფინანსების საქმეებში არის ჩატვირთული, მოდით ასე ვიტყვი და ნაკლებად ფიქრობს თქვენზე, ნაკლებად ფიქრობს წარსულზე, თავის შეცდომებზე. დავუმატოთ არკანები და ვნახოთ, აბა ნანობს თუ არა მეორე ვარიანტის მიერ ჩაფიქრებული პიროვნება თავის საქციელს მათთან მიმართებაში, ნანობს თუ არა. პენტაკლების 7-იანი, თასების რაინდი, კვერთხების რაინდი, არკანი კოშკი, არკანი სამსჯავრო უკაცრავად და არკანი ხმლების 5-იანი. ნახეთ მეგობრებო, აქ სინანული რაღაც ძალიან მცირე დონეზე შეიძლება აქ იყოს, მაგალითად თქვენ რომ დავუშვათ რაღაც მომენტში მიხვიდეთ მასთან და რაღაც მომენტში დაიწყოს ამ საკითხმა ამოტივტივება, იმასთან დაკავშირებით თუ რაც გააკეთა ამ ადამიანმა, დავუშვათ რაღაცნაირად ისე განვითარდა სიტუაცია თქვენ შორის, რომ უცბად გულწრფელად დაჯექით, გულწრფელად ლაპარაკობთ და თქვენ უთხარით, რომ შენ მე მაგ დროს ძალიან გული მადგინევ და ასე შემდეგ. ამ დროს კი ბატონო ადამიანი ინანებს და სინანულს გამოხატავს კიდევაც, შეიძლება ოდნავ ბოდიში მოიხატოს, არა, მაგრამ რაღაც ბოდიშის მოგვარი რაღაცაც კი გამოხატოს, მაგრამ ნახეთ, საბოლოო ჯამში ადამიანს უბრალოდ არ ახსენდება ეს სიტუაცია. არ ახსენდება არც კი ფიქრობს ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ მისთვის მთავარი არის ის, რომ მან თავისი შეირგო. ამ ადამიანს მიაჩნია, რომ მე ჩემი შევირგე, მე ჩემი მივიღე და ის რაღაცაზე წამოეგო, არ წამოეგო, ეს უკვე მისი პრობლემა არისო რა. და ნახეთ, არ ვიცი აქ თქვენ შორის რა მოხდა, მაგრამ ხშირად მსმენი ასეთი რაღაცეები, რომ ვიღაც როდესაც ატყუებს მაგალითად ადამიანებს, ხშირად მსხვერპლს ადანაშაულებენ, რომ მე რატო წამოეგო, რატო უნდა დაუჯეროს ყველას, გასაგები არის ეს, რომ ყველას არ უნდა ვენდოთ და ასე შემდეგ, რომ მსხვერპლმა ამ კუთხით შეცდომა დაუშვა, ხო? მაგრამ მსხვერპლის ადანაშაულება ამ შემთხვევაში არის აბსურდული, იმიტომ რომ პირველ რიგში დამნაშავე ყოველთვის არის ის, ვინც აკეთებს ცუდს, ხო? და ჩვენი არაკეთილის მსურველები, ჩვენი მტრები ძირითადად კარგ საქმეს აკეთებენ იმ კუთხით, რომ გვაჩვენებენ ჩვენს სუსტ მხარეებს, გვაჩვენებენ იმას თუ სადაც უნდა დავამუშაოთ საკუთარი თავი, მაგალითად თუნდაც ნდობაზე, ხო? და ადამიანი აქ არის ცოტა უფრო ასეთ პოზიციაში, რომ მე რა შუაში ვარ, ის თვითონ წამოეგო, მან თვითონ მომცა ამის უფლება და დიახ, გარკვეულწილად ეს ნამდვილად ასე არის, თქვენ სადღაც გააზრებულად თუ გავაზრებლად მიეცით ამ ადამიანს იმის უფლება, რომ ცუდად მოგექცეთ, თუმცა ეს არ არის თქვენი ბრალი, ეს არ არის თქვენი დანაშაული, ეს არის უბრალოდ ის გაკვეთილი, რომელიც თქვენ ისწავლეთ ამ სიტუაციის მეშვეობით, ხო? ამიტომაც ნუ იქნებით საკუთარ თავთან ზედმეტად კრიტიკულები და რადგანაც ეს ადამიანი ცოტა უფრო რაღაც ისეთ ენერგიებშია, სადაც აქეთ თქვენ გაბრალებთ ამ ყველაფერს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ მართლა რაღაც ცუდი გააკეთეთ, ხო? ამიტომაც პირდაპირ გეტყვით, ძალიან ოდნავი სინანული შეიძლება მასში გამოაღვიძოთ ხელოვნურად უფრო, მაგრამ მე ამას არ გირჩევდით, იმიტომ რომ საერთოდ არაფერში არ გჭირდებათ, ადამიანი საკუთარ ცხოვრებაში და საკუთარ პროცესებში არის შემკული და დიდად საერთოდ არ აინტერესებს და დიდად არ ფიქრობს რა ამ ყველაფერზე. ამიტომაც გირჩევდით იმას, რომ მიიღოთ ეს სიტუაცია როგორც გაკვეთილი და მესმის ბევრად უფრო მარტივი არის ეს თქვა, ვიდრე გააკეთო, მაგრამ გაუშვათ ეს ადამიანი თქვენი რეალობიდან. სულ ეს არის მეგობრებო, მე თქვენ ამაზე გემშვიდობებით. უღრმესი მადლობა და წარმატებით.